Შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2014 წელს თბილისის ზღვის დასახლებაში მომხდარი მკვლელობა გახსნა. Უწყებაში გამართულ პრესკონფერენციაზე დაადასტურეს, რომ კოჯოში სწორედ 2014 წლის 17 დეკემბერს მოკული გურამ კვეზერელის ცხედარი იპოვეს. Მაშინ თბილისის ზღვის დასახლებაში მისი დედა ნატო კვეზერელი ნახეს მოკული, ხოლო გურამ კვეზერელი ამ დრომდე დაკარგულად ითვლებოდა. Სამინისტროს ინფორმაციით მკვლელობაში ბრალდებული ერთი პირი დაკავებულია, ერთი კი საზღვარგარეთ იმყოფება და მისი ექსტრადირებისათვის შესაბამისი ღონისძიებები მიმდინარეობს. განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყებინებლობის ბრალდებით შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ორი პირი დააკავეს. გამოძიება მათ მიმართ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 376 მუხლით მიმდინარეობს. რაც შეეხება უშუალოდ დანაშაულში ბრალდებულ პირებს, მათ ბრალი წაეყენათ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლით, რაც დამამძიმებელ გარემოებაში ორი ან მეტი პირის განზრახ მკვლელობას გულისხმობს. ერთ-ერთი პირი უკვე დაკავებულია, რაც შეეხება მეორე პირს, ის საზღვარგარეთ იმყოფება და მისი ექსტრადირებისათვის მიმდინარეობს შესაბამისი ღონისძიებები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კიდევ ორი პირი განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობისათვის დააკავა. მათ მიმართ გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 376 მუხლით მიმდინარეობს. ადამიანებს, რომელსაც გააჩნიათ საკმარისი შემოსავალი იმისათვის, რომ საკუთარი ოჯახი და საკუთარი ოჯახის წევრები უზრუნველყონ ჯანდაცვის მსახურებით, არ უნდა ქონდეთ სახელმწიფო ჯანდაცვის მხრიდან დაფარვა. ეს არის ჩემი აზრით უფრო სწორი. გიორგი კვირიკაშვილის ჟურნალისტებთან შეხვედრის სწორედ ეს ნაწილი გახდა პარლამენტში ჯანდაცვის მინისტრის გამოსვლის ერთ-ერთი მთავარი საკითხი. დეპუტატებს აინტერესებდა, თუ რას ფიქრობს დავით სერგეენკო პრემიერის ამ განცხადებაზე და გეგმავს თუ არა ამ პროგრამისათვის იმ მოქალაქეთა ჩამოშორებას, რომელთაც საკუთარი ჯანდაცვის ხარჯები დაფინანსება დამოუკიდებლად შეუძლიათ. მინისტრი ამბობს, რომ კერძო დაზღვევის მქონე მოქალაქეებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ისედაც არ ემსახურება, თუმცა მონაცემთა ბაზა, სადაც ასეთი ადამიანები აღირიცხებიან, 2013 წლის შემდეგ არ განახლებულა. ამიტომ მრავალი მოქალაქე ორივე სისტემით სარგებლობს. სერგენკოს თქმით, მას პრემიერთან ამ საკითხზე არაერთხელ უსაუბრია. გაუგებრობა კი იმან გამოიწვია, რომ კვირიკაშვილ ჟურნალისტებთან შეხვედრაზე ამ საკითხის დაზუსტების საშუალება არ მიეცა. უკვე მოხდა 2013 წლის 28 თებერვალს, როდესაც განისაზღვრა, რომ ის, ვინც სარგებლობდა კერძო დაზღვევით და შესაბამისად მას ჰქონდა საშუალო მაღალი შემოსავალი, ვერ გახდებოდა საყოველთაოს მოსარგებლე. ეს ლოგიკა ახლაც არის შენარჩუნებული. დღეს მდგომარეობით 900 000-ზე მეტ ადამიანს აქვს კერძო დაზღვევა და მასში სახელმწიფო მათ ჯანდაცვაში ფულს არ იხდის. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რასაც პრემიერმაც გაუსვა ხაზი, თუმცა არ მიეცა დაზუსტება საშუალება, რომ არ ორ მონაცემთა ბაზა შორის არის გარკვეული ზედდება, რადგანაც ბოლო ორი წლის განმავლობაში ის არ განახლებულა. ეს განახლება ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ ის ლოგიკა, რომ მაღალი და საშუალო შემოსავლისას, რაც სავარაუდოდ სამწუხაროდ 900 000-ზე მეტი არ არის საქართველოში, ისინი საკუთარი ხელფასიდან, საკუთარი შემოსავლიდან ეხდიან საკუთარ ჯანდაცვის დანარჩენზე ზრუნავს სახელმწიფო, რაც ჯამში შეადგენს მოსახლეობის 100%. დეპუტატების შეფასებით კი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა არამიზნობრივია, რის გამოც ყველაზე გაჭირებული მოსახლეობა ვერ იღებს იმ დახმარებას, რასაც იმ შემთხვევაში მიიღებდა, თუ პროგრამა მიზნობრივი გახდებოდა. სისტემის ფინანსურ მდგრადობაზე ვაკეთებთ აქცენტს, რომ ქვეყანაში არ არის ეკონომიკური განვითარება და თანხები არ ყოფნის ხარისხიანი ჯანდაცვის სერვისების მიწოდებას. ადამიანებს არ აქვს საშუალება იყიდონ ძალიან ძვირი წამლები და დააფინანსონ ის მომსახურება, რომელსაც არაფინანსებს საყოველთაო ჯანდაცვა. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის ფინანსური საკითხები და ყოფნის თუ არა სახელმწიფოს ფული იმისათვის, რომ დიდარსაც და ღარიბსაც ერთნაირად დაუნაზღაუროს სერვისები, და ეს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ნაკლი ამ პროგრამის. მედიკამენტები არის ასევე ძალიან დიდი ნაკლი ამ პროგრამის და გაძვირებული ზოგადად ჯანდაცვა და ჯანდაცვის მომსახურება ჩვენი მოსახლეობისთვის. გამოჩნდა თქვათ გარკვეული თქვათ სისუსტეები პილად, რომ თქვათ ასე, თქვათ რამდენად შეუშალა ხელი ამ პროცესმა კერძო სადაზღვევო კომპანიების განვითარებას, ამასაც პასუხი უნდა. კარგია, რომ გუშინ პრემიერ-მინისტრმაც განაცხადა, რომ ეს სისტემა შესაძლებელია. კარგია, რომ ამას მიხვდა მეოთხე წელს, თუმცა სამწუხაროდ ამ ოთხი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი დრო და ძალიან ბევრი ფული დაიკარგა. ეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, როდესაც დაიწყო, როდესაც ამუშავდა სრულფასოვნად 2014 წელს, მისი ბიუჯეტი იყო დაახლოებით 300 მილიონი და ახლა წელს უკვე ასული არის დაახლოებით 600 მილიონამდე. ანუ გაუმაგებელი ამის ფული უბრალოდ ბიუჯეტში არ არსებობს. ეს სისტემა არის შესაძლებელი, ფული უნდა იხარჯებოდეს ხოლმე ხოლმე გაჭირებულებზე და გაჭირებულებს უნდა უნაზღაუროს მათ შორის მედიკამენტების ხარჯებით და ეს ფული არ უნდა იფლანგებოდეს შეზღუდულ ოჯახებზე. დღევანდელ საკომიტეტო მოსმენაზე ისიც გაირკვა, რომ ჯანდაცვის მინისტრმა ინფლაციის მნიშვნელობა ზუსტად არ იცის.
Բատոնո Վիկտոր, չենտուս ուծնոբի է դա դամովալ ուպտումոգույան է մումց են թա ինպորմացիաս, որ ինպոմ զայնտրու ինպլացիա ուրջեր մետի է ճանդացուաշի վիդրես խադար գեպշի, արվիցի ուբրալ ուտամերիթու Անայրատարի ինպլացիը դա պասապիս դա էրդի դեգիվ է արվիցի ուրալությությությությությա։ Դեպուտատեպիս կիտխոբի ասև է խեբոտա Սակարթոլոս ճանդացույս բազարսը ազախի միլիարդելիս Ալեկսանդր Մաշկևիչիս մեր դապուծնովուլ կոմպանիաս Կիտխա շեղ է բա Հումանիտը ջորջիս թեմաս, ումել ասուզդատը միլիոնի լարի իկնա գամոխոպիլի, սադաց ասուզդատը միլիոնի լարի ապխոլդան խոլդ ծապարտներով պոնդիս, չու են համաստան դակավուշտեմ իտքենց մոգ մարդետ Դա սապարդիորով պոնդսաց, սապարդիորով պոնդը ջեր արմոգսուլի ապասխում։ Հումանիտիս պարմա պոլիտիկի շեսախեպ, Չանդը սամեսրոս պոզիցի արեր ռոմելի մեր պան կոմպանիաս կավուծիոս լոբիրեպա ամպիրիքիտ դաճակրոս։ Ախալի մութամաշիս շեմոսլամ իմ է դիարով ես ախալի մութամաշի է բի իկնեբի ամրավոբիչի, Սաղոլ տավ ճանդացույս պրոգրամիս խարջաբի իմազը գացիլ է բիտ մաղալի տեմպիտ գայիսարդա վիտրե ես ճանդացույս ամնիստրոս կոնդա դագգմելի։ Որյատաստ խուտմետից լիս նոյմբերշի պրոգրամիս բյուջետի ամույից որարի� Երդյանի նացյանալուրի մուծրավովա արջևնեմի շեմ դեկտպիլիսիս սոցիալուրը դավուցոլի ոջախեպիս ատույս կոմունալուրի բավուչերեպիս գավուկմեն բազե սավուբրովս։ Դպիլիսիս Սակրաբուլոս դեպուտատմա իրակլի աբեսացեմ հանխեպս սխամի մարդուլ է բիտ խարջավս։ Հարդուլի ոտսեմիս միտգոմարով մարջևներբի շեմգոն թունդաց կակվազեն ու դարչենիլը սամցուխարոտ ուկը սերիոզուլ մաշտաբեպսիկ ձենս, մատ մորիգի մաունեբլուրի սոցիալուրի գադացխոտիլ էբա միինգես, տա Կոմունալուրի բավուչարապիս գաղուկմեպաս կատեկորի ուլը դուարգոպեն մարդոլ գունչի ճաբասաբուշի աստքմիտ, խսենեպուլի գանկարգուլ է ամխոլոտ բավուչարիս կացեմիս ախալ պորմազ է գադասուասկուլիսխոմ� Սոցիալ դավուցվոլտա բազաշի ռեգիստրել է ուլի, խվելա մոգալակ է մի իղեպս ինձ էսիտ, ռաց էսիտ, թավիս դրոզ է, որյատաստոտ խմեցելս, ախալի մերիս դախալի սակրեպուլուս արջևի շեմնեք կնա մի իղեպուլի, մերի սարեզորվով խոնդի, ռոմելից արիս ռամդենին մեմ միլիոնի գայիզարդա շույտասի աթասիտ, մաշին ռոտեսած ձանիան բևր սխվա, ձանիան նիշնոլով անսակիտղսը շեի ձլեբոտա ես տանխաղոպիլիկո կամուղ են է բուլի, հատկմա ուն� Նացյոնալորի մոտրավովիս բրալդեպաս մերի սոցիալուրի սամսախորիս խմտգոնելի գամոյխ մորադա ոպոզիցիա սիցրուեշի դա ադանաշավուլա։ Գելա չիվի աշույլիս տկմիտ շեմդգոմի թյավիմ խոլուտ իմիտ ոմվեր մողտա գան
ვარაუდები, რომელსაც ოპონენტები გამოთქვამენ, ალბათ აზრი მათ უნდა კითხოთ, რატო გამოთქვამენ ასეთ ვარაუდებს. განკარგულებით უკვე განსაზღვრული არის მოსარგებლე და ასევე ნოემბერ-დეკემბერზე მექანიზმი როგორც კი იქნება მიღებული, მოსარგებლე არის სოციალურად დაუცველი 200,000 კულის ქვევით. ნოემბერ-დეკემბერთან დაკავშირებით სერვის პროვაიდერებთან, როგორც კი მოხდება მექანიზმების ჩამოყალიბება, იქნება ახალი განკარგულება მიღებული, რომელშიც სოციალურად დაუცველები 200,000 კულის ქვევით ნამდვილად მიიღებენ. ოპოზიციის თქმით, იმ შემთხვევაში წესი არ შეიცვლებოდა, ნოემბერ-დეკემბერში ვაუჩერების დასაფინანსებლად განკუთვნილ თანხას მერია საკრებულოს თანხმობის გარეშე წინასწარ ვერ დახარჯავდა. ახლა კი მას შესაძლებლობა ეძლევა ხსენებული ფინანსური რესურსი ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდეც გამოიყენოს. თბილისის პროკურატურამ პატრულის ყოფილი თანამშრომლების ნიკა ალიხანაშვილისა და არჩილ დავითულიანის წინააღმდეგ საქმე უკანონო დაკავების მუხლით აღძრა. საქმე ეხება 2015 წლის იანვარში მომხდარ შემთხვევას, როდესაც ალიხანაშვილმა და დავითულიანმა სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას მძღოლის ალკოტესტირებისათვის ავტომობილი გააჩერეს. პატრულის მოთხოვნას არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფმა მოქალაქეებმა შეურაცხყოფითა და მუქარით უპასუხეს. საპატრულო ეკიპაჟმა ეს შემთხვევა ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევად, წვრილმა ხულიგნობად და სამართალდამცველებისათვის წინააღმდეგობის გაწევად დაარეგისტრირა. რატო მოჩე? მაგრამ ჩვენი საქმეა და მოსა უხსნის და დღოლი გავაჭერეთ, თქვენ არ გამიჭერება, თქვენ დამზადეთ ავტომანგანაში. რატო გოჩე? იმიტომ რომ დღოლი გავაჭერე უნდა გადავაჭერეთ, თქვენ დამზადეთ მანგანაში. ნუ ყირიხა, ძმაო. ყირიხა, მე გეუბნები თქვენ. ხელი ჩაწერე. მანგანაში დამზადეთ. ხელი ჩაწერე. მანგანაში დამზადეთ. ხელი ჩაწერე. ესე განახე. აი, ილოთ დამზადეთ. აი, რა მეტი განახე. რა, ეს რომ ვერასფერს დამზადეთ, გიხარიათ ეს მანგანაში. შემთხვევიდან ერთი თვის შემდეგ პატრულის თანამშრომლები შინაგან საქმეთა სამინისტროში დაიბარეს და აცნობეს, რომ პროკურატურის მოთხოვნით სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადება უნდა დაეწერათ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი პრობლემები შეექმნებოდათ. დავითულიანმა და ალიხანაშვილმა თანამდებობები დატოვეს, თუმცა ზეწოლის სამსახველი მასალა ჩაიწერეს და შემდგომ გაასაჯაროვეს. რომელიც დაწერეს პატეკისა იმის პირადი პატეკის საფუძველზე უფრო იმასაზე თუ არა და თავს დაიღებავენ რა ბატონო დაუწერეს განცხადება წავედი ბატონო შე დაუწერეს განცხადება წავედი ჩვენ რა დაწმებულები ვართ რომ მაგ საქმიდან გამომდინარე არ დაიწყება კიდე საქმე მაგის გარანტია მე რანაირად შეიძლება არ ვიცი პიდანობა და ახლა მოხდეს უზადეს დიალოგი არის ესე თავს დაიღებავენ ვერ იმაშობა თვითონ გავავალე. ჩვენ გამომდინარეობს ბაზარი არა, ჩვენ აქტი პრობლემა შეიქმნა. არაფერი საერთოდ, რატო? ორი კი. თორემ რომ ამ ბოლომდე მივიყვანო, ასენ შეგვიძლია. გამ თუ გადასაწყვეტია რა. ვიდეო და აუდიო მასალა დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში გამართულ ბრიფინგზე გაასაჯაროვეს. მუგზარ წიკლაურის თქმით, ფირებზე ჩანს თუ როგორ აყენებენ შეურაცხყოფას პატრულის თანამშრომლებს ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები. ნაციონალური მოძრაობა მოითხოვს შეწყდეს პატრულის თანამშრომლების დემორალიზაცია. ეს უკვე პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები თავიანთი ნაცნობობის, მეგობრობის გამო ახდენენ ზეწოლას პოლიციის თანამშრომლებზე და არაერთ შემთხვევაში შეგვიძლია გავიხსენოთ ასეთი საპატრულო თანამშრომლებთან დაკავშირებითაც. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მოითხოვს და სთხოვს ხელისუფლებას, რომ შეწყდეს სახელმწიფო ინსტიტუტების დაკნინება, შეურაცხყოფა, შეწყდეს პოლიციელების დემორალიზაცია. დღეს კი შემთხვევიდან ერთი წლის შემდეგ პატრულის ყოფილი თანამშრომლები თბილისის პროკურატურაში დაიბარეს და მათ წინააღმდეგ საქმე უკანონო დაკავების მუხლით აღძრეს. ადვოკატის თქმით, დაზარალებული მხარისათვის წარდგენილი ბრალი აბსურდულია, რადგან პატრულის თანამშრომლებს მოქალაქე უკანონოდ არ დაუკავებიათ. ადვოკატიც და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც საქმეში პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ. ერთი წლის უკან მოხდა აღნიშნული ფაქტი, ნასვამი მოქალაქეები გავაჩერეთ. ამიტომ ძღოლი ფიზელი იყო. ძღოლთან ერთად თანხმები პირები იყო ნასვამები, გადმოვიდნენ მოგვაყენეს. სიტყვირი შეურაცხყოფა მოხდა იქ, ფიზიკური შეურაცხყოფაც. მას შემდეგ ერთი თვის მერე დაგვიბარეს ჩვენთან სამინისტროში და პირადად პატაკის საფუძველზე მოთხოვეს, რომ უნდა წავსულიყავით სამსახურიდან, თუ არა და პროკურატურიდან იყო დარეკილი, რომ დავიპყრობდით თავებს. ზემოთ აღნიშნული პირები დაკავებული იქნენ პოლიციელის წინააღმდეგობაზე 166-173 მუხლებით და შემდგომ ჩვენ გადავიყვანეს სამომწყობოში, ვინაიდან ჩემს წვლილს ჰქონდა დაზიანებები და მე ხელი მქონდა დასიებული. ამის გამო ჩვენ სამომწყობოში გადავიყვანეს. მე რა მოხდა ჩვენთვის უცნობია და რა გადაწყვეტილება მიიღო იქ ხელმძღვანელობამ თუ
კომპეტენტურა პირებად. ნასვამები იყვნენ და ჩვენ გავაჭერეთ სამსახურებრივ მოვალეობას ვასრულებთ და გავაჭერეთ ჩვეულებრივად, რაც საპატრულო, რაც არის პოლიციის კანონით გათვალისწინებული ქმედება, აღნიშნული ამგანა გადამოწმების მიზნით. რა თქმა უნდა, აგრესია რო დაიწყო იმათგან, იმიტომ მოხდა მათი ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის აღკვეთა. ეს არის პირდაპირ გეუბნებით, აი სრულიად დეგრადირებული ბრალი. ადამიანებს ედავებიან კონკრეტული პირების დაკავებას, დაკავების ოქში. აი ეს პოლიციელები არნაირად მოხსენიებული არ არიან, დაკავებული ყავს სხვა პოლიციელებს, რომლებიც დღესაც მუშაობენ თანამდებობებზე და ის პოლიციელები თავი დაკავების ოქში აცხადებენ, რომ თვითონ შეესწრენ დანაშაულს და თვითონ შესწრების შემდეგ დააკავეს კონკრეტული პირები. და დღეს სურთ ეს დაკავება გადააბრალონ იმ პირებს, ვინ შემდეგ ჩაუწერა და მათი უკანონო მოთხოვნა, რომ ამ პირებს და ამ პოლიციელებს დაეწერათ მაშინ პატაკი სამსახურიდან წასვლის, ეს გაასაჯაროეს. მხოლოდ ამისთვის ისჯებიან ეს პირები. არსებობს ვიდეო ჩანაწერი, რომელმაც პატრულმა თავის სამკერდე ნიშნით სამკერდე კამერით გადაიღო, სადაც ისინი მუქრებიან პატრულებს პირდაპირ დაკავების შემთხვევაში, რომ მას გადაუხდიან სამაგეროს და რომ ისინი არიან ქართული ოცნების ახლობლები და მეგობრები და შინაურები. ეს საუბარი ამ საუბარს ახორციელებენ თვითონ ის ადამიანები, რომლებიც პატრულების მიერ იქნა გაჩერებული და ემუქრებიან. ზუსტად აუხდათ აი ამ ადამიანების დანაპირები, ამ პატრულ ინსპექტორებს. საპატრულო პოლიციის უკვეყოფილი თანამშრომლის ნიკა ალიხანაშვილის ინფორმაციით, ერთი წლის წინ მომხდარი შემთხვევის დროს მანქანაში მყოფი პირები, ადვოკატი იმედა ციკლაური, მისი ძმა გიორგი ციკლაური და ადვოკატი ავალიანი იყვნენ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რექტორის მოვალეობის შემსრულებელს ირჩევენ. საარჩევნო უბანი 6 საათზე დაიხურა. გამარჯვებული კანდიდატის ვინაობა კი დღეს 9 საათზე უნდა გახდეს ცნობილი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მისი არსებობის მანძილზე რექტორის მოვალეობის შემსრულებელს პირველად ირჩევენ. კენჭისყრაში მონაწილეებმა არჩევანი ცირა ბარამიძეს, ლევან გორდეზიანის, დარეჯან თვალთვავაძესა და გიორგი ანდრიაძის შორის გააკეთეს. ერთადერთი, ვინც დღევანდელი არჩევნების ლეგიტიმურობა ეჭქვეშ დააყენა, მეცნიერებათა დოქტორი თამაზ კალაძია. ის ამბობს, რომ 150 ადამიანს არჩევნებში მონაწილეობისა და ხმის მიზემის საშუალება არ მიეცა, რის გამოც გამოცხადებული შედეგები ლეგიტიმურად ვერ ჩაითვლება. უნივერსიტეტში შემავალ ორ სამეცნიერო ინსტიტუტს აუგზალეს მიიღონ დღევანდელ არჩევნებში მონაწილეობა. ეს დაახლოებით 150 კაცია. 150 კაცის თვალსაზრისი დღევანდელ არჩევნებში არ იქნება გათვალისწინებული. ეს ნიშნავს, რომ შედეგები იქნება ნაკლოვანი და რახან შედეგი იქნება ნაკლოვანი, ეს ნიშნავს, რომ არჩევნები ყალბია. თვლი რომ ეს ამ ფორმატით არ უნდა ტარდებოდეს, ანუ რექტორის მოვალეობის შემსრულებელს არ უნდა ირჩევდეს ამხელა კოლეგია, რექტორს უნდა ირჩევდეს ასეთი ფორმით ამხელა კოლეგია და არა მოვალეობის შემსრულებელს, მაგრამ ეს არის დღეს კანონის დანაწესი და ჩვენ ის უნდა აღვასრულოთ. რომ ეს იქნება დასაწყისი რეაბილიტაციისა, განათლების და მეცნიერების სისტემასთან, როცა პროფესორა და მეცნიერ თანამშრომლები აქტიურად არიან ჩაბმული მართვის სისტემაში. ფიქრობ, რომ ეს უკვე გადადგმული ნაბიჯია. მართალია, მხოლოდ ორი თვით არის, მაგრამ მაინც ალბათ დარეგულირებს უნივერსიტეტში სიტუაციას, რომ დაალაგდეს ყველაფერი, სანამ საბოლოოდ იქნება უკვე არჩევნები რექტორის და გარდა ამისა ის რაღაც მოთხოვნები ნაწილობრივ მაინც შესრულდება იმედია. სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტთა ნაწილი არჩევნებში დარეჯან თვალთვავაძის გამარჯვებას ვარაუდობს. აუდიტორია 115-ისათვის მისი კანდიდატურა მიუღებელია, რადგან მათი თქმით თვალთვალაძე უნივერსიტეტში რეფორმების გატარებას არაპირებს, რაც მათი მთავარი მოთხოვნაა. ამ კანდიდატებს შორის არსებობს გამოკვეთილი ლიდერიც, თუმცა მე ჩვენ ვენდობით პროფესორის გადაწყვეტილებას, ვიცხოვ სამეცნიერო ხარისხის მქონე ყველა ადამიანს უნივერსიტეტში, რომელიც საკმაოდ მრავალრიცხოვანი. ჩემი პირადი მოსაზრებით და არა სტუდენტური თვითმმართველობის მთლიანი გადაწყვეტილებით, უბრალოდ ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ დარეჯან თვალთვალაძე არის გამოკვეთილი ლიდერი. კონკრეტული გამორჩეული კანდიდატი არ არის, თუმცა არსებობს მოლოდინი, რომ ქალბატონი დარეჯან თვალთვალაძე გაიმარჯვებს, ვინაიდან ის არის თითქოს და რა ყველა ხარისთვის მისაღები კანდიდატი, გამომდინარე იქიდან, რომ ის არ გვპირდება ცვლილებებს, ის გვპირდება სტაბილურობას. ჩვენთვის ეს მეტნაკლებად არ არის მისაღები, ვინაიდან ჩვენ ვითხოვთ სწორედ ცვლილებებს, ჩვენ ვითხოვთ რეფორმებს. იმედი გვაქვს, რომ ის ობიექტურად მოამზადებს თუ გავა რექტორის მოვალეობის შემსრულებლად, ობიექტურად მოამზადებს უნივერსიტეტის არჩევნების და შემდეგ აირჩევა ახალი რექტორი, რომელიც არ იქნება ამ კანდიდატებიდან შემოთავაზებული. გამარჯვებული კანდიდატი რექტორის მოვალეობის შესრულებას ხვალიდან შეუდგება. ის ამ თანამდებობაზე ლადო პაპავას შეცვლის.
Batumshi sakrebulos khdoma khmauris fonze tsari marta reglamentis mikhedvit khdomaze sakonstitutsio sasamartlos mosamartlis merapturavasatvis. Batumshi binis gadatsemis sakitqi unda ganekhila tumtsa is dghis tes regidan amoiges. Rogorc Batumis sakrebulos tamshdomarem Irakli Cheishulmas khdomis datsqebistas tkva, mizesi magali sazogadoebrivi interesia tumtsa es imas arnishnos rom sakrebulo am sakitqes ganxilvas momdevnos khdomaze ar miubrundeba. Aravita შემთხვევაში არნიშნავს გადადება იმასო საერთოდ ამ საკითხზე არ იქნება მსჯელობა მე დღეს თქვენ მოგახსენეთ რომ საზოგადოებრივი მაღალი ინტერესის გამო და აზრთა სხვადასხვაობის გამო იქნა გადაწყვეტილება მიღებული ჩვენს მიერ და მე დავაყენე ინიციატივა რომ საკითხი ყოფილიყო დღის წესრიგიდან ამოღებული დროებით გადადებულიყო Opposition ტურავასათვის ბინის გადაცემის საკითხის საკრებულოში განხილვას არა მიზანშეწონილად მიიჩნევს მათი თქმით საკრებულო ამ საკითხის განხილვას აღარ უნდა მიუბრუნდეს საზოგადოების შეწოლის შედეგად ჩვენ მოახერხეთ ის რომ ბათუმის მუნიციპალიტეტის ბინა არ გადაეცემა საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე ტურავას. ეს არ არის ბათუმის მუნიციპალიტეტის საქმე. ჩვენ საქმე ბევრად სხვა არის. ბევრი გაჭირებული ადამიანი ხავს ქალაქში, ვისაც მართლა სერიოზული საბინაო პრობლემები აქვს და იმ ადამიანებს უნდა მიხვედრო. კარგია რომ ოცნება მოვიდა გონს და მოიღო დღის წესრიგიდან თავისი სურვილით. ამას ჩვენ მივესალმებით, მაგრამ მე მათ შევახსენებ, რომ ამ საკითხის მიმართ მობრუნება არც უნდა დააპიროს. რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები კი საკითხის განხილვამდე საზოგადოებისათვის მისაღები ფორმის შერჩევის აუცილებლობაზე საუბრობენ. ის მანკიერი პრაქტიკა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს იყო დამკვიდრებული მოსამართლეებს, რო ჩუქრიდნენ ბინას და ამით მათ აყენებდნენ ისეთ მდგომარეობაში, რომ მიეღოთ ის გადაწყვეტილება, რომელსაც ღებულობდნენ, არ უნდა გაგრძელდეს. საკრებულოს უმრავლესობის დეპუტატების მხარდაჭერის შემთხვევაში ბათუმის მერია ბინას სახელმწიფოს უსასყიდლოდ გადასცემს. სახელმწიფო კი საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე მერაბ ტურავას შერიფ ხიმშიაშვილის ქუჩაზე მდებარე 125 კვადრატული მეტრის ფართობის ბინას სიმბოლურ ფასად საკუთრებაში დაურეგისტრირებს. საქართველოს პრეზიდენტი ოფიციალური ვიზიტით საფრანგეთში იმყოფება. ვიზიტის ფარგლებში გიორგი მარგველაშვილი საფრანგეთის პრეზიდენტ ფრანსუა ოლანდს ელისეის სასახლეში შეხვდება. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში შეხვედრები შედგება ასევე საფრანგეთის სენატის თავმჯდომარესა და იუნესკოს გენერალურ დირექტორთან. ვიზიტი მართლაც უაღრესად მნიშვნელოვანია გამომდინარე იმ საკითხების ნუსხადან, რომელიც განსახილველია საფრანგეთთან როგორც ორმხრივი ურთიერთობის ჭრილში, ასევე საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის ჭრილში. ვიზიტის ფარგლებში გაიხსნება საქართველოს დიპლომატიური არქივის გამოფენა საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში. მოგეხსენებათ, რომ პრეზიდენტის ფონდის დაფინანსებით ასევე გარემო და ლევილის ბიბლიოთეკა და ლევილის მამულშიც საქართველოს პრეზიდენტს ექნება შეხვედრა და ასევე მინდა გითხრათ, რომ ამ ვიზიტის ფარგლებში საზეიმოდ აღინიშნება საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. საქართველოს აქვს ერთი ძირითადი მნიშვნელობა და ძალიან დიდი მნიშვნელობის საკითხი, რომელსაც მუდმივად ვაყენებ ჩვენ იუნესკოს წინაშე, ეს გახლავთ ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებთან მიმართებაში მონიტორინგის მისიის განხორციელება, რასაც მუდმივად ვთხოვთ იუნესკოს და იუნესკო პრინციპში ცდილობს, რომ ეს მისია განხორციელდეს. შესაბამისად ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც პრეზიდენტი დააყენებს ქალბატონ ბოკოვას წინაშე. საქართველოს პრეზიდენტი პირველ ლედისთან ერთად საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 25 წლისთავთან დაკავშირებით გამართულ მიღებასაც დაესწრება და შეკრებილ საზოგადოებას სიტყვით მიმართავს. გიორგი მარგველაშვილის ოფიციალური ვიზიტი საფრანგეთში 23 აპრილს დასრულდება. ამერიკული კომპანია Headwell Power-ი საქართველოში დაახლოებით 50 მეგავატიანი მზის ელექტროსადგურის აშენებას გეგმავს. კომპანიამ დღეს ენერგეტიკის სამინისტროსთან გარდაბნის მუნიციპალიტეტში მზის ენერგიის პოტენციალის შესასწავლად ურთიერთგაგების მემორანდუმი გააფორმა. კალიფორნიული კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ტაბულასთან საუბარში ამბობს, რომ ეს იქნება სრულად კერძო პროექტი, რომლის დაფინანსებასაც ამერიკის სამთავრობო ფინანსური სააგენტო OPIC-ის 120 მილიონი დოლარიანი კრედიტით მოხდება. იმის მიუხედავად, რომ საქართველოში ევროპის მასშტაბით ელექტროენერგია ერთ-ერთი ყველაზე იაფია, კომპანიაში მაინც ფიქრობენ, რომ ქართულ ბაზარზე მზის ენერგია კონკურენტუნარიანი იქნება. მზის ენერგიის კომერციულ შესაძლებლობებში ეჭვე არც ენერგეტიკის მინისტრს ეპარება. ხელი მოეწერა მემორანდუმს, რომელიც ითვალისწინებს 50 მეგავატის სიმძლავრის
ზის ელექტროსადგურის პროექტის განხორციელებას, ნუ პირველ რიგში უნდა ჩატარდეს ერთ წლის განმავლობაში ყველანაირი ტექნიკურ-ეკონომიკური გამოკვლევა, რის შედეგადაც უკვე გვექნება შესაძლებლობები მიმჯილოთ, თუ რამდენად საინტერესო იქნება ამ პროექტის განხორციელება ტარიფიდან გამომდინარე. თვითონ პროექტს რაც შეეხება, ეს განხორციელება გარდაბნის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 120-130 მილიონი დაიხარჯება ამ პროექტის განხორციელებისათვის. უნდა ითქვას, რომ ზის ენერგიის ღირებულება საკმაოდ კონკურენტუნარიანი გახდა. ამასთან საკმაოდ გაიაფთა ის ღირებულება, რაფასადაც ამ ელექტროსადგურის მოწყობაა შესაძლებელი. გარდაბნთან ერთად ჩვენ კიდევ უფრო სამხრეთ-აღმოსავლეთით მდებარე ტერიტორიებს ვწავლობთ. რაც შეეხება გამომუშავებული ენერგიის ღირებულებას, ეს ჯერჯერობით უცნობია და შესაძლებლობას მხოლოდ ახლა ვწავლობთ. ზის ენერგიასთან დაკავშირებით უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის პიკური ენერგია, რადგანაც ღამის მანძილზე სადგური უბრალოდ არ მუშაობს, მაგრამ როდესაც ელექტროსადგური მუშაობს, ჩვენ შეგვიძლია ქსელი მოვამარაგოთ იმ ენერგიით, რაზეც მოთხოვნა იარსებებს. საქართველოში მოსახლეობისათვის 1 კილოვატი ელექტროენერგიის ღირებულება დაახლოებით 8 ცენტს შეადგენს. მზის ელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის ღირებულება კი დაახლოებით 2-ჯერ ძვირია. კომპანიაში იმედოვნებენ, რომ ფასთა სხვაობის მიუხედავად მოგებას მაინც მიიღებენ. უკრაინამ და რუსეთმა უკრაინელი პილოტის ნადიერ და სავჩენკოს გათავისუფლებასთან დაკავშირებით შეთანხმებას მიაღწიეს. პატიმრების გაცვლაზე საუბარი ორი ქვეყნის პრეზიდენტ შორის 18 აპრილს შედგა. დანიის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის დროს უკრაინის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ უახლოეს მომავალში ნადიერ და სავჩენკო უკრაინის ტერიტორიაზე დაკავებულ ორ რუს სამხედროზე გაიცვლება. დღეს კი პეტრო პოროშენკომ საკუთარი ფეისბუქის საშუალებით განაცხადა, რომ სავჩენკოს ტელეფონით ესაუბრა, გაცნო რუსეთის პრეზიდენტთან შეხვედრის დეტალები და შიმშილობის შეწყვეტა სთხოვა. მისი თქმით, სავჩენკო შიმშილობის შეწყვეტის თხოვნას დათანხმდა. ნადეშდა სავჩენკოს ბრალად ლუგანსკის ოლქში რუსი ჟურნალისტების მკვლელობა ედება. უკრაინელი პილოტი დონეცკის საქალაქო სასამართლო პროკურატურის მიერ წარდგენილ ყველა ბრალდებაში დამნაშავეცნო და 22 წელი მიუსაჯა. ჰოლანდიის პარლამენტმა რეფერენდუმის შედეგების მიუხედავად ევროკავშირსა და უკრაინას შორის ასოცირების შეთანხმებას მხარი დაუჭირა. შეთანხმების რატიფიცირების მომხრე 75 დეპუტატი იყო, 71 კი მის წინააღმდეგ წავიდა. პარლამენტში რატიფიცირების გაუქმების ინიციატივა ჰოლანდიის სოციალისტურმა პარტიამ შეიტანა, რომელიც უკრაინის ევროკავშირთან ასოცირებას ეწინააღმდეგება. ჰოლანდიაში უკრაინის ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების რატიფიცირებისა და სავაჭრო შეზღუდვების მოხსნის შესახებ ორი კვირის წინ რეფერენდუმი ჩატარდა. მასში ამომრჩეველთა 32%-მა მიიღო მონაწილეობა, მათგან 61 უკრაინის ევროკავშირთან ასოცირებას მხარს არ უჭერდა, 38 კი თანახმა იყო. ჰოლანდიის გარდა ევროკავშირის დანარჩენმა 27 წევრმა ქვეყანამ უკრაინის ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირება უკვე მოახდინა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ნიუ-იორკის შტატში ჩატარებულ პრაიმერებში რესპუბლიკელებიდან დონალდ ტრამპმა, ხოლო დემოკრატებიდან ჰილარი კლინტონმა გაიმარჯვეს. ამ გამარჯვებით ტრამპი და კლინტონი საკუთარი პარტიების კანდიდატობას კიდევ უფრო დაუახლოვდნენ. რესპუბლიკელებს შორის დონალდ ტრამპს ხმების 60% ერგო, ჯონ კასიჩს 25, ტედ კრუსკი დაახლოებით 14%. დემოკრატებს შორის ჰილარი კლინტონმა ხმების 58, ბერნი სანდერსმა კი 42% მიიღო. რესპუბლიკელების შიდა პარტიული არჩევნები უკვე 34 შტატში ჩატარდა. და საიდანაც 21-ში დონალდ ტრამპა გაიმარჯვა, 9-ში კი ტედ კრუზმა, 3-ში კი მარკო რუბიომ, 1-ში კი ჯონ კასიჩმა. დემოკრატების შიდაპარტიული არჩევნები კი 35 შტატში ჩატარდა, 20-ში ჰილარი კლინტონმა გაიმარჯვა, 15-ში კი ბერნი სანდერსმა. შიდაპარტიული არჩევნების შედეგად გაირკვევა საპრეზიდენტო არჩევნებზე დემოკრატებისა და რესპუბლიკელების კანდიდატების ვინაობა. საპრეზიდენტო არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში 8 ნოემბერს გაიმართება.